შაბათია და რა თქმა უნდა ჩვენ გთავაზობთ აჯესკომის ტრადიციულ გათამაშებას. აჯესკომის ტრადიციულ გათამაშებას მე გახლავართ ხუტა, ამ შოუს წამყვანი, ამ გათამაშების წამყვანი და დავიწყოთ, ესე იგი დავატრიალოთ ლოტოტრონი. და პირველი გამარჯვებული, ესე იგი, ეს გახლავთ 844, ბოლო 6-ს არ ვასახელებთ. ბოლო 6-ს არ ვასახელებთ, ავკრიფოთ ნომერი. ალო, გისმენთ? გამარჯობათ. თქვენი სახელი? ოთო. ოთო, ძალიან სასიამოვნოა. რისი მოგება გსურთ, ოთო? რისი მოგება გსურთ და ისა, სტუმრები მყავს ეხა სახლში, მაგიდა გავაწყვე, ესე ყველაფერი კარგად არის და კოვზი დამაკლა ერთი ცალი, კოვზი. და კოვზის მოგება გსურთ? დიახ. კარგით, ვნახოთ აბა ამოირჩიეთ რა რიცხვი გნებავთ? 100. 100? 100 არა, 1-დან 20-მდე დაგვისახელეთ თუ შეიძლება. 6. 6, კარგით. ვნახოთ 6. სარეცხი მანქანა. გაგიხარდათ ოთო? ხო, რა ვიცი, ხო, კოვზი თქო, ხო გითხარი ერთხელ და რა ვიცი. გარეკეთ კიდევ და თქვენ აუცილებლად მოიგებთ კოვს, არ არის პრობლემა, ჩვენ კი გავაგრძელოთ გათამაშება და ესე იგი შემდეგი გამარჯვებული. 844, ბოლო 5 ციფრს არ ვასახელებთ. ავკრიფოთ. ალო, გისმენთ? გამარჯობათ. მოგესალმებით აჯესკომიდან რეკავ და მაინტერესებს რამდენჯერ დარეკეთ თქვენ ჩვენთან? მოიცა, არ ვიცი რას მეუბნები, ვერ გავიგე. რამდენჯერ დარეკეთ ჩვენთან თქვენ? მე არ დამირეკია, კაცო, საიდან მოიტანე? როგორა, ჩვენთან დაფიქსირდა თქვენი ნომერი? არა, გენაცვალე, არ დამირეკია ერთხელაც. არ ვიცი, დაფიქსირდა ჩვენთან თქვენი ნომერი და ხა როგორ? ვაიმე, გიუნა შესასიკვდილე მოეტრია. რას გეუბნები მე? რატო დარეკე? მატღვიშე. ნუ იჩხუბებთ, ნუ იჩხუბებთ. ბოდიში რა ბავშვმა ისაქნა რა. არა უშავს, ნუ იჩხუბებთ. კარგით. გადავიდეთ შემდეგი მონაწილე, ვნახოთ ვის გაუმართლებს ბედი, ვის. ოხ, სასწაული. 844 და ბოლო 4 ციფრს არ ვასახელებ. ავკრიფოთ. ველით, ვინ მოიგებს, ვის გაუმართლებს, ვნახოთ. ალო, გისმენთ? გამარჯობათ. აჯესკომიდან რეკავთ, აჯესკომიდან თამაშები. როგორ მიხარია, გამარჯობა ხუთა, ძალიან გვიყვარხარ. ძალიან კარგი, ჩვენ ძალიან გვიყვარხართ. რამდენჯერ დარეკეთ ჩვენთან? 24000 ჯერ. 24000 ჯერ დარეკეთ, ძალიან კარგი. და ამოირჩიეთ, ესე იგი თქვენი რიცხვი, რომელი გნებავთ? 5. 5? დიახ. ვაიმე როგორ ვნახოთ 5. შესანიშნავი, ესე იგი 24000 ჯერ დარეკა და აი ესეთი მშვენიერი პრიზი. ფენი. გაგიხარდა ხო ძალიან. დიდი მადლობა აჯესკომს, ხუთა, დიდი მადლობა. ძალიან კარგი, დარეკეთ კიდევ ერთი 24000 ჯერ, შეიძლება უკეთესი პრიზიც კი მოიგოთ. კი, ვნახოთ ესე იგი შემდეგი მონაწილე. აჰა, რა უცნაურია, ისევ 844 და ბოლო 3 ციფრს არ ვასახელებთ. მობილური ტელეფონი გამორთულია ან გასულია მომსახურების ზონიდან. რა სამწუხაროა, მე კი მინდოდა რომ რაიმე ციფრი გეთქვათ და პრიზი მოგეგოთ, ძალიან ცუდი. და რა ციფრებია დარჩენილი? დარჩენილია 1, 3, 4 და 7. 3. აჰა, კარგით, 3. და ხმოვანი სიგნალის შემდეგ დატოვეთ პრიზი. დიდი მადლობა. კარგით, ესე იგი, შემდეგი ვნახოთ. აჰა, რაღაც 844 და ბოლო 2 ციფრს არ ვასახელებ. ალო, გისმენთ? გამარჯობათ, აჯესკომიდან რეკავთ, გამარჯობათ. დიახ, ძალიან კარგია, ძალიან მიხარია. რა რიცხვები გინდათ? მე არ ვიცი, რეებია დარჩენილი, ხო ვერ მეტყვით? 1, 3, 4 და 7. 4 სამი ჩემ. კარგით, ეხლა ვნახოთ. და თქვენ მოიგეთ პერსონალური კომპიუტერი. ვაიმე, ვაშა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ, შემდეგ გავაგზავნოთ კვლავ, ესე იგი. აჰა. 8 4 4 და ბოლო ციფრს არ ვასახელებ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მართლობთ კარგად, თქვენ როგორ ახართ? რა ვიცი, არა გვიჩავს, აი მუშაობთ და ვართ. რა რიცხვს ამოირჩევთ აჯესკობი და გირეკავთ ალბათ იცით? რა ვიცი, აი მგონია რომ 3. იყო 3. 3 ვნახოთ. 3, აჰა, რა უცნაურია. დეპეშაა თქვენ სახელზე. ვაიმე. დეპეშა თქვენ სახელზე გარდაიცვალა თქვენი ქვისლი, გაგიხარდათ? რა ვიცი, მანქანა გვინდოდა ჩვენ უფრო. არა უშავ, დარეკეთ კიდევ აუცილებლად გაგიმართლებთ. და აი კვლავ ესე იგი უბრუნდებით ესე იგი ლოტოტრონს. 8 4 და ბოლო ციფრს არ ვასახელებ. ისმენ. გამარჯობა. გამარჯობა. რამდენჯერ დარეკეთ ჩვენთან? არ დამირეკია. არ დაგირეკია, აი ხო ვხედავთ, არც ერთხელ არ დაურეკია და მაინც ესე იგი ჩვენი გათამაშების გამარჯვებული ხდება. კარგით, რა გირჩევნიათ რომ მოიგოთ, სარეცხი მანქანა თუ ავტომობილი? სარეცხი მანქანა. კარგად დაფიქრდით, სარეცხი მანქანა თუ ავტომობილი? არა, სარეცხი მანქანა მირჩევნია. ავტომობილი არ გირჩევნიათ? ხო, კაი იყოს, მაგრამ რო წამოხვალ პური წამოაყვალე თან გაზრა. კარგი. და ბოლოს ესე იგი 8 და ბოლო ერთ ციფრს არ ვასახელებ. ალო. ისა უკაცრავად გადმორეკეთ რა გვითავდება დეპოზიტი და ალო. გამარჯობა. გამარჯობა. რა გაგიხარდებათ ეხა ყველაზე მეტად, რა პრიზის მოგება გაგიხარდებათ? თქვენგან ყველაფერი გამიხარდება, გიასო. ძალიან კარგი, მაშინ პირველი იყოს. და აი თქვენი პრიზი. იჰა! გაგიხარდათ ხო? ხო გაგიხარდათ, მე ძალიან გაგიხარდათ.